მიზებელია მაინც. მაგ ჯუნგალი დედა მოუთხარ მე მაგ. ჩემ შეხვეწილა იკითხა. ეს არის ხელი რო იქინა, შენი დედის პროექტი მოუთხარ. მე მკითხე, იმას ეკითხება, თენგიზას. მაშინ რომ შეცდომა დაუშვი, უნდა მეგინებია, მე ვარ შენი დედა მოვტყან რო უნდა მეთქო. შენ წესი უნდა გენიშნებინა დედა მოტყან. არ დამინიშნე. აქამდე უნდა ქონდეს სასმელი. წაკითხალა. არა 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 არა, ბევრი იწვალა, ბევრი ვინც არას მივედი. ფული არა, ფული რაღაც. არა, ბურდული იყო. ბურდული გახსოვს იმისი ექიმი. გუდაურის ექიმი. ხო. მისი ძმა. მივედი. ერთჯერ მივედი მეორეც, მივედი მესამეც და მივიყვანე მერე კარგი. მაგრამ რომ დაიწყო უკვე მიხვდა რომ მამუც ეს მამუცის ნომი დადგა გაიგე და დაიწყო ძებნა ეს ფალანგა რო არ ქონდეს, ეს ფალანგა რო არ ქონდეს. მაცაველი იჯექით მოვალ ახლავე გაიქცა გავარდა მთავარ ექიმთან შევიდა. მთავარ ექიმმა მითხრა რა მოიყვანე კაცი. შევედი და მთავარ ექიმმა მითხრა აქამდე რო ქონდეს წასვიდი ხელიო. მაშინ დაგინიშნა პენსია. მე ვარ მიკეთებ. ხო, მუთხარე, მე ნახეთ მეთქი რა, უბრალოდ. შეხედეთ მე ვუთხარი არ მაინტერესებს. არ მინდა პენსია მეთქი, სტატუსი მომეცით მეთქი. რომ ინვალიდი ვარ. ხალხი არის პენსიონერი ისერებენ აი თითს კომუნისტების დროს. აბა ბიჭო. თითს ისერებენ ან ან თითს, ან ამ თითს. მაშინ ახელდება პენსიას ვერ ჯუმჯა. მერე მაშინ ნუ ხალხი ახდენს ფულს. ისე იგი მე სხვა შოვნი რომ გამიმეცა, მაგრამ ვერაფერი ვერ მითხრა მერე რა, მილიონით რომ მომცე ვერ გაიკეთებ. მაშინ რომ ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრომ რომ აი ეს დებულება უნდა შეცვალოთ, რაც წერია იქ. უნდა შეცვალოთ, რომ ოთხი თითის დამწირების შემთხვევაში დაინიშნოს პენსია. აქამდე უნდა ქონდეს წასული, შენ დედაც მოყან, რომ ვუთხარი, შენ დაიცალე მანამდე მე მოვწერ პენსიას. ცოლი მეც ახე ვიყევში, გაჩერდი რას მეუბნე ამ დედის პროექტი არ მომყან, მეტი რა უნდა მინდა რას მინდა მე მითხარ, ე გამაგებია, შევაგინებ რას მოხდა? თუ წამოვიდოდა ჩემ კედელს წამივიდო ჩამოაცვიოდი გასმოგივით და დამთავრდებოდა მაგ ყველაფერი. ეს როგორ იქნა გატეხები ბიჭო იქ. ჩვენ და კომპიუტერი დაიღეს. აა პირდაპირ რო გარებს უყურებს რა, ჩემ გარებს. არა, ჩოჩქოლი არის ხო პადიეში. რა მე აზრი არა ვარ, რა ხდება, მედინა რა, ის საღამო იყო. გამოვიდა რა ხდება თქვა ესე თქვა რაღაც ვიკითხე. მეზობლების ვერ ვიცი და მილიცია იქა და რა ხდება თქვა ვიკითხე, რა ამბავია თქვა და ვიღაც ეს კაპიტანი იყო რა ეგ. გაგაგებინებთ ახლავე გაგიხსნით, გაგიხსნით, მე მეუბნება. ეგ რა უნდა ამიხსნა მეთქი ეს ლოთიანა, მოდი მეთქი რა უნდა ამიხსნა მეთქი. ვინ ხარ მეთქი? გამომძიებელი, არ ჩემყლეს თუ არა ხარ მეთქი გამომძიებელი. ხო იცი ახლა მავე რა, მეორე მოუვარდა, იცი ვინ არის ეს? ე ბიჭო მე ვუთხარი შენი ნუ არ ნუ მეხაჩები მე ვუთხარი აქ შენ ხელა პაგონები მქონდა მე ვუთხარი. მაგრამ გამხელა იყო კაცი. შენ ხელა პაგონები მაქვს მე ვუთხარი მოხსნილი და გადაყრელი მეთქი. მერე ვიღაც მაიორი მოვიდა, იმზადებით ეგ რა. ვუთხარი ვინ წავა. ო გაჩერდა რა ეგ. მაგრამ ახლა რა იყო, რა სიტუაცია იყო იცი?